მაყურებელს ალბათ ახსოვს კი არა და ძალიან უყვარს ის ნაწარმოები, რომელიც ახლა შესრულდება, სალიდებელი, ასე უწოდა ბატონ ნოდარმა მას, სადაც ჩვენი ესტრადის ვარსკვლავები ასრულებენ ამ სიმღერას ბატონ ნოდართან ერთად, კიდე კარგი ნოდარი მღერისი. და მოდით მიუძღვნათ ეს ჩვენს ვეტერანებს, ცოცხლებსაც და წასულებსაც. ეს ისეთი ნაწარმოებია, რომ ამას ბევრი საუბარი არ უნდა, მაგრამ თუ როგორ დაწერეთ და თუ ითქვით ეს ამ სიმღერის, ამ ნაწარმოების შემდეგ, ხო? საქმე ყოველი თანხორცეული შენი წმინდა მადლით ვიმოსე მუხო მოდრეკილნი შეწყალება შენგან მოველი სადა გვილოცე მაცხოვარო სადა გვილოცე უბალოჟებიბალე უბალოჟებიბალე კეთილი. ნუ